ბავშვობიდან დავინტერესდი ამ სფეროთი. სხვადასხვა ელექტრონული ფები დავშალე და მასში სხვადასხვა სქემები აღმოაჩინე. ინტერესი სწორედ ამ სქემებმა გამოიწვია. მიყვარდა სხვადასხვა ტექნიკის დაშლა, შემდგომ აწყობა. დავიწყე ამ ყველაფრის შესწავლა, შექმნი ჩემი პირველი სქემა. მქონდა ნატურა, რეზისტორი, სამაკეტო დაფა, კვება და მაგით დაიწყო ყველაფერი, როდესაც ესე იგი ნატურა ავათი და განათდა, ეს იყო ყველაფრის განათება და დასაწყისი. ეს 12-ზე მეტი გამოყენება მაქვს, რასაც მუშაობ პროექტზე. ყველაზე მნიშვნელოვანი არის დღესდღეობით უპირატო გამდაღმალი სისტემა Live Saver-ი, რომელიც შეიქმნა იმის საფუძველზე, რომ ყოველ 19 წუთში ერთი ადამიანი იღებდა ნაღმზე ფეთქების შედეგად და მაქსიმალურად გადაჭრის ამ პრობლემას. ჩვენ მივუთითებთ კოორდინატებს, დახვატავთ იმ ადგილს, სადაც გვინდა რომ დრონმა მოახდინოს გარაღმითი სამუშაოები და მიწაზე ზემოდან გადაფრენის საშუალებით იგებს იმ ადგილს, სადაც იმყოფება ნაღმი და შემდგომ მეორე დრონსაცვლის ინფორმაციას ნაღმის ადგილმდებარეობის შესახებ და ჰაერიდან ახდენს გაუნებ ეს დრონი არის მაქსიმალურად გარემოს ემორგებული. თუ შეხვდება მას რაიმე დაბრკოლება, ავტომატურად კეცავს ფეთქებს და მიწაზე ჯდება და ბორბლების საშუალებით გადაადგილდება. თუ ბორბლების საშუალებით შეიძლება ტანკისებრი მუხლუხები აქვს, რის საშუალებითაც გადაადგილდება, ისევე როგორც ხმელეთზე წყალშიც და წყალშიც აღმოჩენს სხვადასხვა სახის ნაღმებს. მე-11 კლასში შევქმნი ეს გამოგონება და ამ პროექტით მოვიგე მსოფლიო ოლიმპიადა, საკმაოდ წარმატებული პროექტი იყო. NASA-ში მოგზაურობა, რა თქმა უნდა, ჩემთვის მოულოდნელი იყო, რადგან 16 წელს ვიყავი. მივიღეთ მონაწილეობა კონკურსში, სადაც ჩვენი პროექტი ეს იყო მულტიკლიმატიზატორი, რომელიც შეიქმნა ფერმერებისთვის. ფერმერებს აწვდის ინფორმაციას თავისი ნაკვეთის შესახებ, როდის უნდა შეიტანოს სასუქი და სხვადასხვა მინერალები. მაგალითად, იქ რაღაც გარკვეული მცენარე რო დათვისოს, რამდენი პროცენტით მოგებას მისცემს და ყველა ამ ინფორმაციას უთვლის და ლოკალურ ადგილზე იგებენ ამით და ამ ყველა ინფორმაციას. ბევრ მეცნიერს მოიწონა ჩვენი პროექტი, საკმაოდ დიდი დაინტერესება გამოიწვია მათი. ისეთ ადგილებში ვიყავით სხვა ბევრ წარმატებულ მეცნიერებსაც არ აქვს იქ შესაძლებლობა, რომ შევიდეს და უშუალოდ დაისწროს იმ კვლევებს. ასევე გავიარეთ ის გზები, რასაც კოსმოსამდე გადიან, მაგალითად ტრენინგები, პრაქტიკაში ცდები და მსგავსი რაღაცეები. პირველი ქართველები ვიყავით, ვინც ამ NASA-ს კენედის ცენტრში მოხვდა და ამ სამიტზე დაესწრო. გავიცან ბევრი მეცნიერ გამომგონებელი ადამიანი. რამაც დიდი მოტივაცია მომცა, რომ გამეწელებინა ჩემი საქმიანობა და ისეთი გამგონებები შემეკვნა, რაც ბევრად დაეხმარებოდა ადამიანს.